Ხოდა დუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრის სახალხო მუსიკლის პრემიერისთვის ემზადება და ჩვენი ჟურნალისტი გვანცა პერუკაშვილიც იმყოფება გენერალურ რეპეტიციაზე. გვანცა, მოგესალმები. თუ სწორად გვახსოვს, ალადინი პირველად იდგმება ქართულ თეატრში. ვის ეკუთვნის ინიციატივა და რა ასაკის მაყურებელზეა გათვლილი ეს მუსიკლი? მოგესალმები, ნინა ნოდარდუმბაძის მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრიდან, სადაც ხვალ ამ სცენაზე შედგება პრემიერა ალადინის, მოსთვის საყვარელი ზღაპრის მიხედვით ნადგმულის სპექტაკლი, უჩვეულო სცენოგრაფიით, ქორეოგრაფიული ნომრებითა და მუსიკალური გაფორმებით იქნება წარმოდგენილი. თეატრი მოზარდ მაყურებელთა თეატრში სახალხო პრემიერისთვის ემზადებიან. 26 დეკემბერს თეატრის დასი მიუზიკ ალადინს პირველად ითამაშებს. სპეციალურად ამ სპექტაკლისთვის შეიქმნა ახალი მუსიკალური თემები, ინსცენირება და არანჟირებები. ალადინის პრემიერა ნოდარდუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა სახელმწიფო თეატრში 26 დეკემბერს გაიმართება. პატარებს კი დიდხანს დარჩებათ მეხსიერებაში. ალადინის გასაოცარი თავგადასავალი. მუსიკლი ალადინი უდაოდ ყველასათვის საყვარელი სპექტაკლია, რომლის პრემიერაც 2019 წლის 26 დეკემბერს შედგა ნოდარდუმბაძის სახელობის მოზარდ მაყურებელთა თეატრში. სოფლიო ჰიტს ეხები, მოგეხსენება რომ გარკვეულ რისკზე მიდიხარ და ყველაფრისთვის მზად უნდა იყო. მასალაზე მუშაობა რო დავიწყე, მივხვდი რომ რაღაცა მნიშვნელოვანს ვაკეთებდი და გამოწვევა იყო არა მარტო ჩემთვის, ყველა მონაწილესთვის, რეჟისორისთვის. სადაც ქარიდამზე აერთიანებს ქარავნის ჭდის, დასავლეთიდან მზე აღმოსავლეთით ცვლის, სიცივეს სიცხით გათანგულს ცვლის. სადაც უდაბნოს ვას ქარბუქი მოიტანს და ისევ ისე დაგვიფრთხობს ძილს, თავი მიანდემის არაბულ ამღამის სასაულს აქ ხომ ცხოვრება ღირს. ძალიან ვისი აბოვნე თვითონ ამ პროცესით. და თელმა ჯგუფმა შემიძლია თამამად თქვა. არა გვაქვს ტექნოლოგიური საშუალებები საქართველოში ისეთი, როგორიც მაგალითად აქვს ბროდვეის. ამიტომ მთლიანად დასაგეგმი იყო და მოსაფიქრებელი იყო, რომ გაფრინდება მაგალითად ხალიჩა, როგორ ამავე ჯინი. მოხედი ალემზავს ახლად მოსუსტუმარს, ათხომ სიხარული თელიან. Sesami kisneba, magia kisneba, moksanti chen tangeli tvelas. Arabugames, rogor sarabuges,
ვიზუალურით შევეცადეთ გადმოგვეცა ის ძალიან საინტერესო და სასიამოვნო პროცესი, რაც როგორც შემოქმედებით მაჩკუფმა, ასევე ტექნიკურ მაჩკუფმა ერთად გამოვიარეთ. ვფიქრობ, მაყურებლისთვის საინტერესო იქნება შიდა სამზარეულოს ნახვა და კულისებში შემოპარვა. იმედი მაქვს იმ ადამიანებს, ვინც ვერ მოახერხეს სპექტაკლზე მოსვლა მსოფლიო პანდემიის დამთავრების შემდეგ, აუცილებლად ეწოლიან ჩვენს თეატრს. ვიდეოში წარმოდგენილია სამუშაო პროცესის ამსახველი ვიდეო კადრები, რომელიც შემოქმედებით მაჩკუფმა თავისი მობილური ტელეფონებით გადაიღო. მან შანსი ჩავიხედოთ ლამპარში, გადავინაცვლოთ ჯერ კიდევ 2018 წლის დეკემბერში, როცა თეატრმა პირველად მიუზიკლ ექსპერიმენტისთვის მზადება დაიწყო. ხოლის და ლამაზმანის ქართულად თარგმნის იდეა დიდი ხნის წინ გამიჩნდა. მათ შორის გახსოვს გაგიზიარე შენ იდეის შესახებ და ჩვენი სალიტერატურო ნაწილის გამგეს ანანო მირიანაშვილს. სწორედ ანანომ შესთავაზა მე ჩვენ სამხატრო ხელმძღვანელს უცხოელი და ლამაზმანი ვაჩვენოთო, ბავშვებსო, ახალ წელსო, ესე იყო ეს ამბავი. ესე იგი გააზრება ვერ მოვასწარი, რომ უკვე რეჟისორთან ვიჯექი და პროექტზე ვსაუბრობდი. ერთადერთი შემეშინდა იმიტომ, რომ ძალიან ცოტა დრო გქონდა. მახსოვს სულ რაღაც თვენახევარი და თვენახევარში ანუ დღე და ღამე უნდა გვეთენდებინა ფაქტიურად. მე ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ლევან გვაზავა იქნებოდა იმდენად მორიდებული, რომ ამის ამოთქმა გაუჭირდებოდა. მარტივად იყო ეს საკითხი გადაწყვეტილი, ოღონდ ის რომ ეს ბომბებს რომ ამზადებდა ცალკე, ეს არ ვიცოდი. მე ძალიან მეყვარს მულტფილმები და ნებისმიერი პერსონაჟი ჩემთვის ძალიან ახლობელია. ამ ფილმი ძალიან მომეწონა პირველივე ნახვიდან და იყო რაღაცა ჩემთვის ერთი განსაკუთრებული პერსონაჟი. მე მიყვარს ეს მულტფილმი სიგიჟემდე და ამიტომ ვარ აქ თელი სულით და გულით მართლა. ვერ მივხვდი ეს გაბარით. მე ცოტა გასხვა გაბარიტებს გძნობდი ყოველთვის ეს ამ ჩაიდანზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ დადებითი აურის მატარებელი რო არის, ეს მსიამოვნებს და ეს რეაქცია მქონდა, რომ ვა მე ვარ, ძალიან გამიხარდა. ეს ჭიქა. ის სამრავლოთ ალბათ და ესე თავს გაყავს, ხო? და ამოძრავა. საუკეთესო არა, ეს ცხოვრება მოუტანა ასე, რომ ლომიერთე უნდა იმეგობროს თუ. რა თქმა უნდა, მეგობრობაში უპირატესი არის კოქსურდი და ეს ლომიერი მაინც გზა რო გაუნათოს შემდეგი ცხოვრებაში საჭიროებისთვის. მიუზიკლი არის ჩემი საყვარელი ჟანრი და ყველაზე მეტად ეს მიხარია, რომ ამ ჟანრში ვითამაშებ. ისეთი ყოველთვის დამახსოვრებული მელოდიაა, ყველასთვის ნაცნობია. ძალიან რთული ყოფილა, ძალიან რთული. მაგრამ ძალიან სასიამოვნო სამუშაო პროცესით, აი იდეალური სამუშაო პროცესით. აა, გიჟდა ჩაწერებს და ჩაწერები იყო იდეალური, იმიტომ რომ აი ორი დღე სამი ჩაწერა მქონდა, ხო, სამი ჩაწერა მქონდა და ორი დღე იყო გადაგმულოთ და აი დღეს რო გავიღვიძე, მაინც ინსტინქტურად ამოვედი სტუდიაში. ამ პროექტზე მუშაობის პროცესი ძალიან კარგად მახსოვს, ერთ-ერთ ბელს მე ვთამაშობდი და ვთამაშობ დღესაც და მინდა აღნიშნო, რომ ძალიან საინტერესო და კარგი სადადგმო ჯგუფი შეიკრიბეთ. ანანო მირიანაშვილთან ერთად გაკეთდა პიესა, ანუ ერთობლივად, ასევე ალექსანდრა ლორთქიფანიძე ქორმეისტერი. გუნდების ჩაწერაში დამეხმარა და ახალი ჟღერადობა შეეძინა გუნდებს, კი ასე იყო. არაჩვეულებრივი კოსტიუმები, ნინო კიტია.
პირველ რიგში არის საჭირო რომ ყველაფერი დაივიწყო, არაფერს არ უყურო, არაფერს არ შეხედო და უბრალოდ მოუსმინო მუსიკას და აი კითხვის ზღაპარი. ინსპირაცია თავის თქმა. და ბოლოს შემოგვიერთდა ნიკა ნანიტაშვილი როგორც ქორეოგრაფი. კი, ასე იყო ნამდვილად. სხვათა შორის ისიც მინდა აღვნიშნო, რომ თავიდან როგორც საახალწო ატრაქციონი სპექტაკლი ასე იყო ჩაფიქრებული, შემდეგ უკვე ჩამოყალიბდა სპექტაკლად და დღემდე ძალიან წარმატებულია. სწორედ უცხოლმა და ლამაზმანმა მიბიძგა იმ ვიჟური იდეისაკენ, რასაც სრულფასოვანი მიუზიკლის თარგმნა და პროდიუსირება ჰქვია. იდეა აცნობე ხელმძღვანელობას თეატრის, რაზეც დასტური მივიღე და 11 თვით ადრე დაიწყო მუშაობა. ჩემთვის მთავარი იყო, რომ კი არ უბრალოდ კი არ მეთარგმნები ესა, არამედ გამეკართულებინა. აი რას გულისხმობ? ქართულად უნდა ამეტყველებული ვიყავი. მირები ქართულად უნდა ემღერათ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და თან ისეთი ჟანრის სპექტაკლი უნდა ყოფილიყო ჩვენს თეატრში, როგორიც არავის არ აქვს. ანუ ეს რაღაც ახალი ინოვაციური. მე ვთვლი, რომ არა მარტო ჩვენი თეატრისთვის, არამედ საერთოდ ქართული თეატრალური ხელოვნებისთვის ამ სპექტაკლმა ძალიან ბევრი რამ მოიტანა. ვერ ვიტყვი, რომ ეს პირველი ცდელობა იყო მიუზიკლის დადგმის საქართველოში, მაგრამ იმ ფორმით, როგორც დაიდგა, ეს იყო აბსოლუტურად ჩვენი თეატრის პროდუქცია. ეს არ იყო გამეორება რაღაც უკვე არსებული კაცრად ჩარჩოებში მოთავსებული მიუზიკლის. ჩვენი მაყურებლისთვის იყო არაჩვეულებრივად მიწოდებული ტექსტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საქმე გვაქვს მიუზიკლთან. აღარ ვსაუბრობ იმაზე, რომ ამავდროულად მუსიკალური ენა დარჩა ისევ ამერიკული. ლევან, მაინტერესებს, ეს ბოლო ვერსია არის პიესის? ეს არის ბოლო მეოთხე ვერსია. სამჯერ გადავაკეთე მე და მეოთხეჯერ უკვე რეჟისორთან ერთად პიესა. რას გულისხმობ გადაკეთებაში? რას გულისხმობ და პირველ რიგში იმას, რომ ეს ჩვენი პიესა განსხვავდება ორიგინალისგან საკმაოდ. აი მაგალითად, ბროდვეის პიესაში არ არის აბუ ხალიჩა. არ არის ისეთი პერსონაჟები, არ არიან, როგორებიც არიან მაგათად ირისი ფატიმა ზეინაბი, ეს სეფექალები, რომელიც ჩვენ შემოვიყვანეთ. ასევე არ არის კითხავი ქალი. ანუ ძალიან ბევრი გმირია, რომელიც არ არის. მე საერთოდ მიკვირს მართალი კითხვა, იმიტომ რომ მულტფილმის ნახვის შემდეგ ვფიქრობ, რომ ცოტა ვის არის უბრალოდ. თუ წარმოიდგინო აბუს და ხალიჩის გარეშე, როგორ შეიძლება, ხო, ანუ მე არ ვიცი რანაირად შეიძლება. მით მეტეს ბავშვისთვის, რომელიც ამას ელოდება. ამიტომ უფრო კლასიკურ წყაპარს გავყევით. მაგალითად ბაზრის სცენა გვაქვს ესეთი, რომელიც ასეთი არ არის. აბუ კიდევ კარგი შენიენა მარტო მემესმის. ო, ვიცი შეიძლება ჩემი კეთილი გულის გამო შიშილი დავიხოცოთ, მაგრამ აბუ ყველაფერი კარგად იქნება. და აი სიმღერები როგორც კი ჩაიწერა ქართულად, იქ მივხვდი რომ უკვე პერსონაჟების ქართულად ამეტყველდნენ. მამაყლა შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენი თეატრი განსხვავებული და მრავალმხრივ ნიჭით დაჯილდოვებული დასით გამოირჩევა. მსგავსი პროექტების განხორციელებაში ხელს სწორედ ეს გვიწყობს. გარდა იმისა, რომ დრამატული მსახიობები არიან, ბევრი მათგანი კარგად მღერის და მოძრაობს. ეს არ ვიტყვი ამას აღმატებულ ხარისხში, მაგრამ ჩვენ გვყავს ის დასი, რომელსაც შეუძლია ნებისმიერ თუ რაღაც გამოწვევას გასცეს ღირსეული პასუხი. და მართალი გითხრათ, ვიყავი ძალიან ამაყი, იმიტომ რომ იმდენად დიდი შედეგი მივიღეთ და იმდენად სასიხარულო იყო, რომ ძალიან ბევრი სულ ახლებურად დავინახე. იდეა იმდენად გადამდები იყო, რომ რეჟისორი დიმიტრი ხვთისიაშვილი დადგმით დაინტერესდა და მისი ხელშეწყობით პროექტზე მუშაობა მალევე დაიწყო.
იდეაში ჩვენ ყველა პროექტის დაწყების წინ ფიქრობთ რომ იქნებ მივახციოთ ცოცხალ შესრულებას. უკვე ხმა, რომელი ხმა რომელ არის შესაბამება. იქ რასაგურველია ლევანის კონსულტაცია იყო გადამწყვეტი, იმიტომ რომ მე არ ვარ ამაში ისეთი კომპეტენტური და საერთოდ არ მიყვარს ადამიანები, როდესაც რაღაც კომპეტენციით არიან იმის დარგში, რომელშიც არ უნდა იყვნენ წესი. და ამიტომ მე ძალიან ვენდობოდი, თუ იყო რამოდენიმე ვარიანტი, შემოთავაზებული, იქ მე ვარჩევთ. როდესაც დასში ყავს ისეთი არაჩვეულებრივი მსახიობი, როგორც არის მარიამ ჩუღრუკიძე, ულამაზესი თან ვოკალური მონაცემებით. რა თქმა უნდა, ეს არის ყველასთვის ძალიან საყვარელი პრინცესა და ბავშვებში, როგორც მახსოვს, მეც განსაკუთრებულად მომწონდა ეს გმირი და მინდა ისეთივე დასამახსოვრებელი იყოს ჩემი გმირიც ჩვენ სპექტაკლში, როგორც ეს არის მულტფილმში, ფილმში. ერთ-ერთი გამორჩეული, როგორ ვთქვა, სელფის დედოფალი, რომელიც აუარებელ სელფებს იღებდა და სტორებს დებდა ჟასმინის კოსტუმში, სულაც არ გამჭირვებია ჟასმინზე ფიქრი, ვიტყვით, რომ ჟასმინი უნდა ყოფილიყო მარიამი და არა სხვა. მე ვარ ალადინი და ვთქვი, რომ ყველასთვის საყვარელი პერსონაჟი ისეთივე სიტფოთი წარმოაჩინო, როგორც თქვა ბავშვებმა იციანეს მოსფინვიდან თუ ფილმიდან. ამაღივა შენ იტყვი კვირდები მე ამ სიტყვით წარსულის შეცდომებს დრო ვეღარ დაბრუნე არ შეგცხვება და მიჭერე ახლიდან იწყება ცხოვრება დედა დღეს ვიცვლები მე გამორჩეულად საყვარელი სიმღერა ამაღივარი სიმღერა ამ მიუზიკლში მე ის გამორჩეულად მიყვარს იმიტომ რომ ჩემთვის საინტერესო იყო მის ინსტრუმენტალზე მუშაობა მინდა გითხრათ ერთ-ერთ რეპეტიციაზე ჩემთვის კი წამომივიდა ისე სიმღერა როდესაც სულელ ბიჭ სინათლე გზამწარს გონებას მინათებს და ქურდიო ბოლი ბიჭი იამაღე ხვდები და ვინანე და ბევრჯერ გინატრე ვერასდროს გაიგებს სხვა რომ ქუჩის ბიჭამდე ძუნების ხიდამდე სულ ერთი ნაბიჯია ახლა ხვდები რომ სულ უაზროდ გავლიედრო დადგა ის უთები გითხრა მაპადი ეკხო ამას ხო ამაყიბა შენ იტყვი კვირდები მე ამ სიტყვით წარსულის შეცდომებს დრო ვეღარ დავრუნე ვეცდები და დღეს გამიმართლებს ვიცავ ჩემს მზეს ვამბობ სიმართლეს რომ შენი ობოლი ბიჭი იამაღე ყავს ორი არაჩვეულებრივი მსახიობი, ანა ზამბახიძე და სოფო ფერაძე და ორივე არაჩვეულებრივად გაართვა თავი. და ეს აშკარად ჩანს ბავშვების რეაქციებიდან და მაყურებლის და განსაკუთრებით გამოარჩევენ ხოლმე ამ გმირს, იმიტომ რომ აი რა მაგარი აბუკავთ, რა მაგარი მაიმუნია, ბიჭია, ქალია, ვინ არის, ვერასოდეს ვერ ხვდებიან. რა არის სავალდებულო, რომ ყველა მითამაშოს ალადინი ან ჟასმინი ხმამაღლა შემიძლია ვთქვა, როგორც არის მაგალითად ხალიჩა და რა დამოკიდებულებითაც ქალბატონი კეთი მუშაობდა ამ როლზე. პირდაპირ მნიშვნელობით ამ მსახიობს უყვარდება საკუთარი გმირი იმდენად, რომ არაფერი ქვეყანაზე არ ახსოვს. Thank you.
სპექტაკლში მთავარი უარყოფითი გმირის გარეშე რა თქმა უნდა შეუძლებელია. კიდევ უფრო საინტერესოა, როდესაც ამ გმირს ორი განსხვავებული მსახიობი თამაშობს. ბატრი გვაზავამ და ზურა ავსაჯანიშვილმა სრულიად ერთმანეთისგან განსხვავებული და დასამახსოვრებელი პერსონაჟი ვეზირი ჯაფარი შექმნა, რომელიც არამარტო ხასიათით, არამედ ვიზუალურადაც ძალიან განსხვავდება. თუ კი ერთმა 20 სანტიმეტრიანი სიმაღლის ფეხსაცმელი ჩაიცვა, მეორემ გრძელი ქუდი მოირგო და ჯაფარისეული დამახასიათებელი ქარიზმით მოხიბლა მაყურებელი. და თუნდაც შენ სამოსი სირგვლივ ბუზი ხარბად დატრიალებს, გამლელს გული უწუხს და ცხვირსა ხოცმალმალ აფრიალებს, რა იცი სხვამ რა შეუძლია თავს ჭკვიანს და ნაიარევს. არიები ჩემო ალმასო და ვაიმე სწორედ ამ პერსონაჟებისთვის შეიქმნა და სამუდამოდ დაამახსოვრდა ჩვენს მაყურებელს მათი შესრულებით. მისი ერთგული მეგობრის თუთიყუში იაგოს როლი მსახიობ ნიკა ფაიქრიძეს ერგოდა, როგორც თვითონ ხუმრობით იხსენებს: პირველად რომ გავიგე თუთიყუში უნდა მეთამაშა, სერიოზულად დავფიქრდი, რამე კარმა ხომ არ იყო და ვისჯებოდი, რადგან მონოსპექტაკლში ღამე და თუთიყუში პრემიერის დღიდან დღემდე 4 თუთიყუში მოგვიგდაო. თუმცა როლს უკვე ნაცნობი პერსონაჟისაგან ბევრი განსხვავებული შტრიხი შემატა და უფრო კრეატიული გახადა. ასევე სულთანი ბავშვებისთვის საყვარელ პერსონაჟად გიორგი კაჭახიძემ აქცია. გარდა სრული ვიზუალური გარდასახვისა და სახასიათო მანერისა, მომხიბლელ მამას პერსონაჟისთვის დამახასიათებელი პლასტიკა დაემატა, რომელსაც არამარტო მაყურებელი, არამედ ჩვენ მსახიობებიც დიდი სიამოვნებით ვადევნებთ თვალს გულისებიდან. ეგრეთ წოდებული ბალეტი, რომელშიც შენც ხარ, ეს არის მე ვთვლი რომ მიუზიკლის მთავარი ბირთვი. დრამატულ მსახიობებმა საკმაოდ კარგად გაართვეს თავი ქორეოგრაფიას. კი და აქვე ჩართვას გავაკეთებ და მაყურებელს ვეტყოდი, რომ ეს ის პერიოდი არის, როდესაც წინა საახალწლო მზადება მიდის, როდესაც ჩვენ ვიც ვთამაშობდით ძირითად რეპერტუარში, დატვირთულები ვართ და გარდა რეპეტიციებისა გვქონდა უამრავი სპექტაკლი, ვფიქრობ, რომ ისე წარმატებულად და კარგად გამოვიდოდა. კი ბატონო. და გჭირს თვით კმაყოფილება, ცოტა არ იყოს გავა. ხო, ამას მოვჭერით. ალადინმა დისნეის სრულმეტრაჟიანმა მულტფილმმა ბიცკი მისცა თეატრებსა თუ კინოინდუსტრიას არაერთი სანახაობა შეექმნა. მათ საერთო ამბის გარდა, რა თქმა უნდა, ოსკაროსანი მუსიკა აერთიანებს, რომელიც გენიალურმა ალან მენკენმა შექმნა. მასვე ეკუთვნის ურჩხული და ლამაზმანის, პატარა ქალთევზას, ჰერკულესის და სხვა მრავალი მულტფილმის მუსიკალური ნაწარმოები. დისნეისგან განსხვავებული ინსცენირება კი პროექტის ავტორმა ლევან ფაზავამ ბროდვეის მიუზიკლის მიხედვით შექმნა. დაიწერა არანჟირებები თავიდან ამ მიუზიკლისთვის, გამოყენებულია ის მუსიკა, რომელიც ქართველმა მსმენელმა არიცის და ძალიან ბევრი არარეალიზებული ტრეკია, რომელიც მულტფილმში არ შესულა. ვეცადეთ ჩვენებური ვერსია მოგვეყოლა ქართულად ალადინისა. ერთ-ერთი მიზეზი იყო ის ადამიანი, რომელმაც არ დაიშურა არაფერი იმისთვის, რომ გამოსულიყო ასეთი არაჩვეულებრივი სპექტაკლი. ეს არის ლევან გვაზავა, რომელსაც მე არამარტო როგორც მსახიობს, არამედ ძალიან გულშემატკივრობ როგორც მუსიკოს. აღარ ვლაპარაკობ იმაზე, რომ ის არის არაჩვეულებრივი მომღერალი, არა, ჩემთვის ის არის მუსიკოსი, იმიტომ რომ ისეთი მრავალფეროვანი მუსიკალური საქმიანობა ჩაატარა ამ პროექტებისთვის, რომ მე სახტად ვიყავი დარჩენილი გულახდილად გეუნებით და შემიძლია თქვა, რომ აღტაცებული ვარ მისი პროფესიონალიზმის და შრომის უნარიანობით. ლევან, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ხმისჩამწერ სტუდიაში, სადაც ყველა სიმღერა ჩაიწერა. მაინტერესებს, როგორი იყო პროცესი? ჩემთვის ეს გახლავს ყველაზე საინტერესო და საუკეთესო ოთახი. იმიტომ რომ ეს არის ხმისჩამწერი სტუდია თეატრის. ჩვენი სპექტაკლის არანჟირება სწორედ რომ მიუზიკლის მუსიკასთანაა მიახლოებული. ვფიქრობთ, სწორედ ამან განაპირობა სპექტაკლის წარმატება. მუსიკალური ნაწარმოები იმდენად საინტერესო აღმოჩნდა, რომ ჯერ პიესა არ არსებობდა, რომ უკვე არანჟირებები გაკეთდა საცდელად. შემდეგ მცირეოდენ შესწორდა და სრულყოფილი სახეც მიიღო. დაახლოებით ამ ყველაფრის მომზადებას 9 თვე დასჭირდა. ვინ გაფეთავს რომ განუდგეს ჭად
განსაკუთრებით მინდა გამოყო კიდევ ერთი სიმღერა სახელწოდებით ვაიმე, ორიგინალში მას ქვია ვაიმი. ის ერთ-ერთი ბოლო ითარგმნა, ბოლო იდეა იყო, რომელსაც ჯაფარი ასრულებს. და მინდა გითხრათ, რომ ეს ტრეკი არ არის შესული არც მიუზიკში, არც ფილმში, არც მულტფილმში და საერთოდ არსად ჩვენ გამოვიყენეთ. შორის ძიების დრო იაგო. მივახცია ჩემი განდიდები სპიკს. გებრძანებთ და დაიჩოქებთ ძრაფად ძირს. მარჯვნი მარცხნი არ ვარგა და ის ჩემი დამთავრდა. ვაი თქვენ, ვაი თქვენ. მე ვარ ბრძალა ხძნეული, ბრძანებელი ხეული. ჩაცხალების არ გაფჭანსი, ნული არის მეტი ბასი. ხეული. ამაშია საქმე. ეკა შარიკაძე, თეკლა ჯავახაძე, სოფო ახუაშვილი, ანუ მღებრიშვილი, მარიამ ჩუხრუკიძე, საკმაოდ კარგი ნომერი გამოვიდა, მინდა გითხრათ და მაყურებელს ძალიან მოსწონს სიმღერა, რომელიც ასევე არ არის შესული არც ფილმში და არც მულტფილმში. ამ კედლებში კიდე ასე ქვია ამ სიმღერას. მას სწორედ ეს ტრიო და მარიამ ჩუხრუკიძე ასრულებს. ვიდან თავს მახვევენ მე უცველეს ჩვევას დამკანონების დარღვევა მე გრიშვებას პრინცესას არჩევანი აქ შესხუდულია და სიყვარული ძალით ვერ მეძვება ამ კედლებში კი საპარია იქოცნებები სამხდარია მამო პრინცესო ბაზე თოთარ დათმო ეს ხსნები არე გული იტევს დიდოცნებას და ასე ვიგრძნობს გული აგიხდება კეთლებს იქის აბარია იქოცნებები ცამთარია ვერ დათმო თუნდაც დამიშალო ისულება როცა ეცებ მაშინ ეცება სიყვარული და გაიხსნება ყველა კარი კეთლები ჩემისა მოცებნი გზას საკუთარ თავს ვიბავი მას მძაფს ამ კედლებში ქიცაბარია და ვცნობ რომ რაღაც ბატონების ტრიოს თამამა შეგვიძლია მამაკაცების ტრიოც ამოვუყენოთ გვერდით. ქალაქის მცველების მუსტაფას, კასიმისა და ომარის დაუვიწყარი სახასიათო სახეები შექმნეს მსახიობებმა ედმონ გაბედავამ, დევი რეხუიაშვილმა და დიმიტრი თარბაიამ. მათ ასევე ოსტატურად გაართვეს თავი თოჯინების მართვას და ერთ-ერთ ყველაზე დასამახსოვრებელ მუსიკალურ ნომერში პრინცი ალი ქორეოგრაფიასთან ერთად სოლო ვოკალური პარტიებით შეასრულეს. ამ მომავალი მზე დევი ხო ხე
მათ თქვენ კუბელოთ და ოპრაბავს კუპიტორ ნორფალაქის Estumreba akalakshi mane mova mova такай шалет ксад такит мет нацина батай царев шемосен свина онеба авона фимас квами саосари кмен шейхмареп мас шевеке потидеву алия пагуас хоули шемзлес тацалсет мобхиблел принц исула царагав спас შორიდან გიცნის სალამს განუ მეორებელი პრინცი ალი რეკით ხვდებით მას ის კი მოგიცნით სამას კან მეორებელი პრინციალი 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 კოლექცია ასფალტაკლებს დაგმების ო აკლებს ოფსტანა სიმაიმუნი აღშევანგები მარაოს ისტები ფარშევანგებზე shows please now we must please randomly pass me the body prince ali to meet ali so shame che botti devo ali a bawa only shame lesta zalset Saragav spas, shoridan gizmit salams Ganu meorebeli, ertareti, didebuli da vas Habis erti, shventan mobida, velas mobida Dan show sus mis, jas mis Princi Princi Ali ჩაწერები რა თქმა უნდა მიმდინარეობდა 8:11 საათის განმავლობაში და ძალიან დამღლელი და დამღლელი არა მარტო ჩემთვის ასევე ალექსანდრა ლოტკიპენძესთვის რომელიც გუნდებში დამეხმარებელი რომ სახიობებისთვის უცხოდა ლამაზმაში და შესაბამისად სახიობების და მისტერ ალანსერმე უმალკაჩები გასმერთი დომაი ხუა სამწუხარო რეალობაა, მაგრამ ჩვენი მსახიობების რეჟიმიდან გამომდინარე რთულია გუნდის ყველა წევრის ერთად შეკრება. ამიტომაც მიწევს 3-4 კაცის ჩაწერა თითო სესიაზე. რაც რა თქმა უნდა ბევრად დამღლელია, როდესაც 12-10 კაციანი გუნდი გახს ჩასაწერი. ისე დაიწყება
დაძაბული სამუშაო გრაფიკის შემდეგ განტვირთვა აუცილებელია, თუნდაც დილის 4 საათი იყოს. თავარია ყველაფერს იუმორით და ხალისით მიუდგე. ა დილამშიტობისა პირველი დღე ალადინის ჩაწერის ყველანი ვემზადები ხიდავდე და თოც მზათა წერთ სტეპ დანს სტეპის დუპლების ხმა სვათიშების ორი დღე წერდით ამ და მოცეკვავებმა ჯერეს არც იცოდნენ აუცილებლად აღნიშნო ქორეოგრაფთან მუშაობის პროცესი. გაგვიმართლა იმაში, რომ ძალიან ისეთი დინჯი, რაფინირებული, გაწონასწორებული ხასიათის მქონე ქორეოგრაფი ყავდა. აი ჩვენზე ლაპარაკობდი. თუჩის მოძრაობით ხვდები, რომ რაღაცის ამოგდება უნდა ცეკვიდან. დავით მეტრეველი არის ის ქორეოგრაფი, რომელიც ნამდვილად გამოცდილი იყო, ზუსტად ვიცოდი, რომ ეს მისი ჟანრი იყო და მას უნდა ემუშავა. ძალიან ნერვიულობდა, ჩვენ წინასწარ სამი თვით ადრე ვიმუშავეთ ამ ყველაფერზე დაახლოებით და სანამ თქვენამდე მოაღწია ქორეოგრაფიამ. ძალიან დიდი სიურპრიზებით ახსოვზე იყო დათოშკასთან მუშაობა, იმიტომ რომ მეთოდი აქვს თავისებური და ისეთი რომელ მეთოდსაც ჩვენ აქამდე არ ვიყენებთ. მაგალითად, როდესაც მოვიდა ფურცლით, დაგვირიგა ესე ფურცლები მოცეკვავეებს და 1 2 წერიან რაღაცა იმებით, გამუქებული ასოებით, თავისებურად. კი გითხარო ახლა აგიხსნითო, არ დაიბნეთო. მე ახსნა და რა თქმა უნდა გავიგეთ, რასაც გულისხმობდა. სტეპს გულისხმობ ალბათ. რომ იმიტომ ჩვენ პირველ რიგში დავიწყეთ სტეპის სწავლება, იმიტომ ყველაზე რთული ნომერი, ერთ-ერთი ყველაზე რთული ნომერი გახდა სტეპი და კი ეს ფურცელი სამახსოვროდ შენახულიც კი მაგ აი ბოლომდე, აი ბოლოს წინა დღეს, აი პრაგონის შემდეგ დათო რომ მოვიდა. აუ ბატონ ძიმა, იქ აი იმ სულაში რაღაცას გავასწორებ რა და ასევე იყო ერთ-ერთი, არ შემიძლია რა გავიხსენო, მოვედით ერთ-ერთ რეპეტიციაზე, შევედით დარბაზში და ხედავთ რა წყვეს სკამები და ნუ პირველი რაც ვიფიქრეთ, რომ ეტყობა ჩვენამდე სხვა რეპეტიცია იყო და დაიწყეთ ამ სკამების გადალაგება, რომ სივრცე გაგვენთავისუფლებინა, რომ დაგვეწყო რეპეტიცია და დათოშკა დაგვეტაკა, რომ რასაკეთებთო ესო დავალაგე სპეციალურად თქვენთვისო და ანუ გავგნებულები ვიყურებოდით, ვერ ხვდებოდით სკამები რა შეგჭირდებოდა, როცა სტეპისთვის ვართ მოსულები. და დაგვსვა და გვამეცადინა მთელი ერთი რეპეტიცია და უთმო მხოლოდ ხელების ვარჯიშს და ნინო კიტია, რომელიც არაჩვეულებრივი კოსტუმები შექმნა და დეკორაცია ჯერ კიდევ ურჩხულსა და ლამაზმანში და ასევე წინასწარ დაიწყეთ მუშაობა მასთან ალადინზე. ეს ადამიანი არის საოცრება იმ ხრივ, რომ შეიძლება მასთან მიყიდო სახლში, დაჯდე იატაკზე და უბრალოდ მოყვე რა გინდა. ის იმავე წუთს იწყებს ხატვას. ეს იმდენად საინტერესო პროცესია, რომ შეიძლება ყირები გავიდეს და ვერც მიხვდე, რომ აი არის ძალიან დაბნეული.
ყველა ფურცელზე რაღაც აქვს მიწერილი, ვერასოდეს ვერაფერს ვერ ნახულობს. მაგრამ აკეთებს იდეალურ კოსტუმებს, იდეალურ მაკეტს. მახსოვს რომ გადავიღე კიდევაც, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო იყო მაკეტი აი ამ პატარა მინიატურული პერსონაჟებით, რომელიც ყოლა ვიდექით და მე შენ გვიხსნიდი აი ამ მაკეტზე როგორ გადაადგილებ, ანუ გადაადგილებები როგორ იქნებოდა სცენაზე. ეს არის უკვე ბოლო ნიუანსები, სადაც მდიდრდება კოსტუმი და იქ სადაც გაკლდა რაღაცა, მაგალითად ან სიჭრელე ან სიბრჭყვიალე, უკვე ნელ-ნელა ამატებ ამ ყველაფერს ან პირიქით რაღაცებს ჩააქრობ. ჯინი რეალურად როგორც მულტფილმშია, ეს ძალიან რთულია მაგის გაკეთება, ხო? და როგორც სხვადასხვა მიუზიკლებში არის და ვნახე, ხო? იქ რაღაცა ვერ მივიღე რა. აქედან გამომდინარე რაღაცა სხვა ტიპის ფორმა მოუძებნე ჯინის კოსტუმს და თან უბრალოა, თან გამდიდრებულია რაღაც რაღაცეებით რა. ხო და ჩემთვის საინტერესო იყო, იმიტომ რომ ეგეთი ჯინი არავის არასდროს არ ყოლია. ლევან, ნინო მილაპარაკა ახლა ზუსტად ჯინის კოსტუმზე, რამდენად კომფორტულად გრძნობ ამ კოსტუმში თავს. ჩემი კოსტუმი არის ძალიან კომფორტული და ჩემის აზრით ერთ-ერთი გამორჩეული. ჯერ მარტო იმიტომ კომფორტული, რომ ჩემი წონა არ ჩანს, რომელზედაც მუდმივად განვიცდი. მე რა იმიტომ არის საოცრად დრეკადი. ჯინი როგორც პერსონაჟი გახლავთ ჩემი ერთ-ერთი საოცნობო როლი. ლევან, ჯინი ყველაზე განსაკუთრებული ბავშვებისთვის ყველაზე საყვარელი პერსონაჟია, რომლისგანაც ელოდებიან რაღაცა არაჩვეულებრივს, განსაკუთრებულს, ფეიერვერკს, ფოკუს. ალიჯა, ჩვენ რომ ვიცით? ეს 4-3-4. სკიპამა ვაპა, სკიპიდუ. ეს ოცნების ახდენასავით არის. სკიპიდი ვაპ ვაპ ვარიარარა, გაი მეორე, ბარიარიარა. ბარიარიარა. სკალი ვაპ, სკალი ვაპ. ვიდიბიდიბიდიბუ. თავს თქვენ იყავით პირდაპირ მონაწილე თელი პროცესისა, სამუშაო პროცესისა, რაც აქამდე არ დაფიქსირებულა. ერთი მიზეზია, რომ ძალიან დიდი გამოწვევა იყო ჩვენი თეატრისთვის და პირველი მუსიკალი იმებოდა. იმებოდა ჩვენი მაყურებლისთვის, ანუ იმას აკობრივი ჯგუფისთვის. ეს არიან ბავშვები და მოზარდები და თამამად ვიტყვი, რომ ეს არის ყველაზე რთულად დასაზმელი სპექტაკლი. ამიტომ რასაკვირველია, ეს ერთი ასპექტი იყო მისესი. ერთი მინდა ვთქვა, რომ ეს პერსონაჟი თან დამზადებს მთელი ცხოვრებას, ანუ სულ ხუმრობ, იმიტომ რომ იმდენად შემიყვარდა ბავშვობაში, ალბათ არა მარტო მე, როგორც ყველა ბავშვს, პერსონაჟი, რომ ვთარგმნე სიმღერა. ეს იყო ჩემი პირველი ცდები მაშინ თარგმნის. რა თქმა უნდა, ეს არ იყო გამართული თარგმანი და ბევრად მოკლე იყო, ვიდრე ხო ჩვენ სპექტაკლში გვაქვს. არანჟირება გამიკეთა არაჩვეულებრივმა მუსიკოსმა ლეონიდ ალბერტმა, რომელიც ჩვენ თეატრში მოღვაწეობდა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, ეხლა ის გერმანიაშია.
და მე ვიყავი ძალიან ბედნიერი, იმიტომ რომ მაშინ არ არსებობდა ესე ინტერნეტი, გადმოვწერ ფონოგრამას, караოკეს, ასეთი რაღაცები ხომ არ იყო იმ დროს და მან თელესურდეს გული ჩადო, რომ ეს ფონოგრამა ჩემთვის გაეკეთებინა და ეხლა რა თქმა უნდა ეს ყველაფერი უბედად დახვეწილია და მეტად ნუ 8 წუთიანი ნომერია, უკვე უკვე სასოვანი სახე მიიღო. აბრაკადაბრა, სრაბად თქვი და დამჭერეა მათთვის ოცნების სასრულებას. სინადრე ბახვა მეც. ჰა, 1 2 3 და ვინც ჯინი გიცდის ახლა ხელს. მეორე ის რომ მაინც ჩემი პროფესია, რომელიც არის მუსიკასთან კავშირში და როგორ ჩავლით გვერდს ასეთ მოვლენას, რომ თეატრში მუსიკალური სპექტაკლი იქნებოდა. ჰეო, მისტერ ალავინსე, მე უმალ გავჩნები. გვინდა აღნიშნოთ ის თავდაუზოგავი შრომა, რომელიც ტექნიკურმა პერსონალმა გასწია. მადლობა ხმის ოპერატორებს, გამნათებლებს, ვიდეო ოპერატორებს, გრიმიორებს, ასევე სცენის მემანქანეებს, მკერავებს, ბუტაფორებს, ჩაბცმელებს, სწორედ იმ ხალხს, რომელიც სცენის მიღმა კულისებში ემსახურება სპექტაკლს თავდადებით. ეს მას დაშიმო პაცია დაფკარგავთავს, ფრთხიანა რომ ვიყო ჩიტი, აფრინდებოდი. ეხ პერსონალმა თუ გაღიარა სპექტაკლი არის და როგორც კი ეხ პერსონალი გრძნობს და უბრალოდ სურვილი არ უჩნდებათ გასვლის და თანაშემოქმედად იქცევიან, იქ სპექტაკლი მერე შედეგში მიდის. რეკვიზიტი, კოსტუმერები, გრიმი, ხვდები, გრიმი მოდიოდა 2 საათ ნახევრი თეატრი, იმიტომ რომ იცოდა, რომ იქ მსახიობების რაღაც ჯგუფს ვერ მოუსწრებდა და ისინი იჯდნენ. ამ ხრივაც რთული სპექტაკლია. იყო და ელოდებოდა რომელი მსახიობი რომელ საათზე შემოაღებდა კარებს. ჩვენ ვიცეკვებს ნებს. შეგიძლია იცეკო. შეგიძლია. დიდი მოწონება დაიმსახურა ამ კონკრეტულმა ნომერმა, რომელზედაც ვისაუბრეთ, რომ ჩვენ მიგვიწვიეს კიდევაც თეატრალური სივრცის გახსნაზე, რომელიც ნიკოლოზ წულუკიძე გახსნა. მოზარდ ნაკურებელთა თეატრი, არაჩვეულებრივი დასი, არაჩვეულებრივი სპექტაკლი. საცეკვაო ესე და საფერია ესე. ეს იყო ისეთი გადამტები
პროცესი მთელი, აი პირველი რეპეტიციიდან დაწყებული ბოლომდე, რომ ალბათ მე პირადადაც მქონდა ის სურვილი, რომ მეგზნო თავი ამის ნაწილად, რასაკვირველია მეშინო და ეს ყოველთვის ხდება, ხო იცით, როდესაც გინდა რაღაცა გამოვიდეს ძალიან კარგი, ღელვაც მეტია, მაგრამ ძალიან მიჭირდა ყურება პრემიერის პრაქტიკულად, პრემია უფრო გენერალურ რეპეტიციას უყურე ვიდრე პრემიერას, აი სწორედ ამ ღელვის გამო, მაგრამ ვთვლი რომ გამოგვივიდა. მოდი გავიქცეთ ისე შორს. აი თუნდაც ის გაფრენის ნომერი, რომელსაც ყველა ელოდება. რომელსაც ყველა ელოდებოდა. როგორ გაფრინდება ალადინი და ჟასმინი? ერთ-ერთი ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი იყო ჩემთვისაც, როდესაც ალადინი და ჟასმინი გაფრინდნენ. მა ამ ფიგურების წრეზე ტრიალმა სტლიანობაში მოქცა გაცილებითი დიდი ეფექტი. ის ჰაეროვნება უფრო მეტი მიუხედავად მის სიმძიმისა, აი აქ მდგარი ის ფიგურა ბევრად უფრო ჰაეროვანი აღმოჩნდა. ხვდები? სამყაროს მშვენებას დღეს მზიანს მანათობეს ოცნების ღამეს გულის ფეთქვას გვაჩუქებს ეცა გამანდე პრინცესა თუ გრძნობ ჯადოს ნურ მთვარის მიმალულ ხიმის ღრუბლებში და ვარსკვლავების ზღვას ეს სამყარო და პრენიკ მოგატარო მიენდე გულის თვას თუ გულით წავს შენ ამ საოცრები ეს სამყარო უსასრულო და დიდია ცის და ზმის ფილეზე მხედეა სურს რომ ერთად გადავია ვაშლავე ნობიტიბსება ღავე ვუმზერსა ვუმლებას და ოცნება ჯერ არ რომ დღეს ამის ეს სამყარო სუფთან მეკვის და მე ახლა ჩემი ჩემი ლამაზე დრო თითქოს გაჩერდა და ეს ამი შენ დამსურს რომ გავიზიარო ეს ნაზიცა ები იყო, ყველა არის გადაგვილი ისტერიკაში, ღამის თენება გვაქვს, იმიტომ რომ ორ დღეში პრემიერა და საჩქარი ჩამომიტანეს. ვინ ჩამაგიტა? მეგობარმა. პრელოკი. No, rien de rien. არ მიშვებად ალადინი გაგოშობულებაში ვირწახვალო. Thank you.
ქართველი მაყურებლისთვისაც არის ძალიან მისაღები, აგერ დღეს კიდევ ერთხელ დავწმუნდით. რა თქმა უნდა, თარგმანი გაკეთდა როგორც ნაწარმოების, ისევე ინსცენირების და სიმღერების, ხოლო რა ცვლილება, ამას დაუტოვებთ სიურპრიზად მაყურებელს, მოგძანდით, ნახეთ და თავად შეგვაფასეთ. მაყურებლების რეაქცია. მაყურებლების რეაქცია ჩემზე კარგად მოგეხსენა. ჩვენ პაკლონიდან აღგუშვებენ და პაკლონის გარდა ჩვენ მასალაც კი გვაქვს უამრავი, როდესაც პირად შეტყობინებაში წერენ მადლობას და აი ახრთოვანებას და ვერ მალავენ თავის ემოციებს. ის ვისაც არ ქონდა ნანახი ურჩული და ლამაზმანი, როიგებენ რომ აი ალადინის შემდეგ გადის ურჩული და ჩვენ გახსოვს ალბათ კარგად რომ მთელი ახალი წლები ასე გადიოდა, ერთი დღე ალადინი, ერთი დღე ურჩული. ანუ მე აუცილებლად მოდიოდა ურჩულზე და უყურებდა ურჩულსაც მე. ურჩული და ლამაზმანზე მე ვერ გეტყვით რომ ცუდი დასწრება იყო, ნამდვილად არ იყო, მაგრამ ისეთი ტანზე შემოხევა ალადინმა გადააჭარმა ყველანაირ მოვლენას. რატო ნახეთ, აქ მოვიდა იმ კატეგორიის პუბლიკა, რომელიც ჩვენ სპექტაკლებზე არ დადიოდა. ჩვენო თეატრმა დაუმტკიცა მაყურებელს და კრიტიკოსებს და თეატრის სხვა წარმომადგენლებს, რომ ეს თეატრი ძალიან საყურადღებოა. ეს ნაციცა და ლურჯი სხვა მიამისმა ჩუჩულიქმა ვგიჟდები ჰეპიენდებზე. ეს არის ის ემოცია, რომელიც აუცილებლად უნდა განმეორდეს. და მე ვფიქრობ, რომ წინ კიდევ გველოდება ბევრი პროექტი, როგორც კი დასრულდება ეს პანდემია და აუცილებლად დასრულდება ადრე თუ გვიან. და ბავშვები ისევ ეწევიან საყოველ თეატრს და კიდევ ბევრ ამას გააკეთებს ეს თეატრი მათთვის. ამ შედეგების საფუძველზე გონია რომ ჩვენი თეატრი აბსოლუტურად თამამად აიღებს ერთ მიმართულებას თავის რეპერტუარში, რომელიც იქნება მუსიკლები და მუსიკალური წარმოდგენები, სპექტაკლები. სახელმწიფომ და კერძო სექტორმა ერთობლივად თუ ისინი გაიზიარებენ ამ მნიშვნელობას, ამ ჟანრის და ზოგადად ჩვენი თეატრის, რომელიც ნამდვილად ძალიან დიდ საქმეს არის მოჭიდებული ახალგაზრდათაობის მომზადებაში. აი ვფიქრობ, რომ მაშინ სპონსორების დახმარებით, სახელმწიფოს დახმარებით ჩვენ გამომრავალფეროვნებთ და კიდევ უფრო სხვა ხარისხზე ავიყვანთ თადგმებს.
დარწმუნებული ვარ, მსოფლიო პანდემია მალე დასრულდება და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს თეატრში.